რა არის ურთიერთობაში მნიშვნელოვანი? ჩემი აზრით მნიშვნელოვანია ერთობა. ერთობა, რომელსაც ვნების ტაძარი წარმოადგენს. ვნების ტაძარი ეს არის სივრცე, სადაც ორივე ადამიანი ღრმად იაზრებს თავის სურვილებს, ღრმად იაზრებს თავის პოტენციალს და ღრმად იაზრებს თავის მოცემულობას, თუნდაც ურთიერთობებში. ეს ის სივრცეა, სადაც ადამიანები პიროვნულად და სულიერად ვითარდებიან და ხელს უწყობენ ერთმანეთს სხეულის და სულიერი ჰარმონიზაციის მიღწევაში. ვნება ეს არ არის მხოლოდ სამშენებლო მასალა, რომელიც ურთიერთობისთვის სჭირდება. ვნება ეს არის ღვთიური ენერგია, რომელიც საშუალებას გვაძლევს მოვახდინოთ ჩვენი სურვილების ტრანსფორმაციის და სხეულის და სულის ერთობლიობა და ბალანსი, როგორც საკუთარ თავში, ასევე ურთიერთობებში. რატომ არ არის ვნების ტაძარი ურთიერთობაში? იმიტომ არ არის, რომ ვნების ტაძარს ორმხრივი მშენებლობა უნდა. იმიტომ რომ ერთობა მხოლოდ მაშინ მიღწევა, როდესაც ორივე მხარე თანხვედრაში მოდის. ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ორივე მხარემ დავიწყოთ მისი მშენებლობა, რომ მთელი ჩვენი ცხოვრება ჰარმონიზაციაში და საკუთარი ღრმა სურვილების გააზრებაში ვიცოცხლოთ.